ქალბატონო თამარ, მოგესალმებით, მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ქალბატონო თამარ, შინაგან საქმეთა სამინისტროში განხორციელდა რეფორმა, უწყება სისტემა გაიყო ორ ნაწილად, შინაგან საქმეთა სამინისტრო და უსაფრთხოების სამსახური, რომელსაც უმრავლესობამ უწოდა წლის მთავარი მიღწევა. პირველ რიგში, რითია მნიშვნელოვანი, რითია მნიშვნელოვანი ეს რეფორმა? Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს იყო წინა საარჩევნო ასე ვთქვათ დაპირება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში კონცენტრირებული, ეგრეთ წოდებული სახელისუფლებო ძალაუფლება უნდა განაწილებულიყო იმისათვის, რომ ერთი ესეთი მონსტრი უწყება არ არსებობდეს ქვეყანაში. რატომ არის წლის მოვლენა შინაგან საქმეთა სამინისტრო და უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფა? Первый раз мне надо втква имат сакуратებად, ვინც მით მიიჩნევს, რომ ეს მხოლოდ ფორმალური გაყოფა, რომ ეს ასე არ არის. რატომ არ არის ასე? უსაფრთხოების სამსახურის გამოყოფის მიზანი ძირითადად არის ის, რომ შეიქმნას თანამედროვე ევროპული, ევროატლანტიკური სახელმწიფოებისთვის დამახასიათებელი უსაფრთხოების სამსახური და არა ისეთი და არ დარჩეს ისეთი, როგორიც თქვა იყო პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. ანუ ის რითიც უსაფრთხოების სამსახური მოდიოდა ინერციით საბჭოთა კავშირიდან, ეს უნდა დასრულდეს. ეს არის წლის მოვლენა იმიტომ, რომ საქართველოს პარლამენტმა შექმნა ამისი ეს როგორც სამართლებრივი საფუძვლები. Მაგრამ ეს არის დასაწყისი, ეს არ ნიშნავს, რომ ეს უსაფრთხოების სამსახური იმ მაღალი სტანდარტების იქნება, როგორც შექმნის მიზანი ჰქონდა. ახლა უკვე და ბევრი რამეა დამოკიდებული იმაზე, როგორ წაიკითხავს ამ კანონს ის, ვინც შეასრულებს, ვინც ისი ვალდებულებაცაა ამ კანონის შესრულება. რა განსხვავება? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ეს არის ძირითადად ამ სამსახურის ფუნქცია არის ანალიტიკური საქმიანობა და პლუს მისი ასე ვთქვათ უფლებამოსილების ფარგლები, საგამოძიებო უფლებამოსილების ფარგლები შემოიფარგლა ისეთი მაღალი ხარისხის დანაშაულებით, როგორიც არის ტერორისტთან ბრძოლა, სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის, სახელმწიფო წესწყობილებისთვის საფრთხის შექმნა. ეს არ ეხება ისეთი საკითხების გამოძიებას, როგორც არის ქურდობა, ძარცვა და ასე შემდეგ. ამიტომ უფლებამოსილებათა გამიჯვნაც მე ვფიქრობ, რომ სწორად არის, ძალიან კაფიოდ არის კანონში გაწერილი. აქ მთავარი უთანხმოება, ასე ვთქვათ, ამ კანონის გამკრიტიკებლებსა და პარლამენტის წევრებს შორის და მათ შორის მთავრობის წევრებს შორის მდგომარეობდა იმაში, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები მოითხოვდნენ, რომ უსაფრთხოების სამსახურს ჰქონოდა ერთადერთი ანალიტიკური ფუნქცია და არ ჰქონოდა საგამოძიებო უფლებამოსილებები. ეს იყო პრინციპული საკითხი, მაგრამ ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ აღმასრულებელმა ხელისუფლებამ დაასაბუთა ის, რომ ჯერ შესაძლოა ამ გარდამავალ პერიოდში საქართველო არ იყოს მზად იმისათვის, რომ მხოლოდ და მხოლოდ ანალიტიკური ფუნქციები დაუტოვოს უსაფრთხოების სამსახურს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს თემა უნდა იყოს მომავლის თემა, მომავალი განხილვის თემა. მაგრამ რაც შეეხება ფართო უფლებამოსილებების საგამოძიებო ნაწილში, აქ ვფიქრობ, რომ კანონში დაზუსტდა და მხოლოდ და მხოლოდ მაღალი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული ხასიათის დანაშაულების გამოძიების უფლება ენიჭება უსაფრთხოების სამსახურს. ანუ ეს იგი, უფრო რომ დავაკონკრეტოთ, ქალბატონო თამარ, კონკრეტულად ეს იგი რა ფუნქციები აქვს უსაფრთხოების სამსახურს? ესე იგი, როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის გარდამავალი ეტაპის პროექტი, ასე ვთქვათ, დღეს რაც არის ბიუჯეტის შესრულებით. ამ ეს არ არის, მაგრამ შესაძლოა მომავალში უკვე პრაქტიკა მაჩვენოს, რომ საკმარისი იყოს მხოლოდ და მხოლოდ ანალიტიკური ფუნქციები. დღეს მას აქვს ორი ძირითადი ფუნქცია. ეს არის ანალიტიკური სამსახურის რაც შეიძლება. უსაფრთხოების სფეროში ანალიტიკური საქმიანობის განხორციელება და მეორე კონკრეტული ხუთი კატეგორიის საქმეები. ეს არის მაგალითად შემიძლია წაგიკითხოთ მიმართულებები ამ სამსახურის, მეხუთე მუხლი ადგენს ამას. ეს არის საქართველოს კონსტიტუციური წყობილების, სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობის და სამხედრო პოტენციალის უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურებისა და ცალკეულ პირთა მართლწინააღმდეგო ქმედებებისაგან დაცვა. ერთი. მეორე, კონსტიტუციური წყობილებისა და სახელმწიფო ხელისუფლების არაკონსტიტუციური გზით დამხობის შემთხვევაში, აი გამოძიების წარმოება, ტერორიზმთან ბრძოლა და ასე შემდეგ. ანუ ეს ჩამონათვალი ყველა არის სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის საშიში ქმედებების გამოძიება და არა ვთქვათ ყოველდღიური დანაშაული და ასე შემდეგ. ამიტომაც აქაც მოხდა კაფიო გამიჯვნა.
Претензиები იყო ის, რომ მათაც აქვთ ისეთი უფლებები, როგორც აქვს პოლიციას, გაჩერება, ჩხრეკა, ამოღება და ასე შემდეგ, მაგრამ ახლა როდესაც გამოძიების უფლებას ვანიჭებთ, ესეთი უფლებებიც უნდა დარჩეს ამ შემთხვევაში. ეს არის ძირითადი საკითხი, რაზეც იყო არსებობდა უთანხმოება, ვთქვათ, და რატომაც ვისმენთ კრიტიკას არასამთავრობო ორგანიზაციების. Და რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, მას ესე იგი რა ფუნქცია ექნება ქვეყნის შიგნით და უშუალოდ ესეთი რიგითი მოქალაქეების დონეზე, ვთქვათ, კრიმინალის დაკავშირებით ჩადენილი ინდივიდები, რა თქმა უნდა, დაზვერვა არ იქნება მისი საქმე, ვთქვათ, უსაფრთხოების ზოგადად უსაფრთხოების საქმე, მაგრამ მის საქმე არ იქნება, მაგრამ ყოველდღიური მართლწესრიგის დაცვა არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ფუნქცია და მას უამრავი ფუნქცია აქვს დამატებით, რაზეც მე ვფიქრობ საქმეთა შეიცვალა შინაგან საქმეთა, აი პოლიციის საქმიანობაში დაუშვათ აი ამ კანონის ძალაში შესვლიდან რა შეიცვალა. პოლიციის საქმიანობაში პრინციპულ სფეროები გავიდა, დაზვერვის სფერო, უსაფრთხოების სფერო, და დანარჩენი საქმე მათ ყოველდღიურ საქმიანობაში არაფერი არ შეცვლილა არსებით. უსაფრთხოების სამსახურს თქვენ როგორ აღნიშნეთ, ესე იგი აქვს ამ ყოლაფრის, თქვათ, ამ დანაშაულის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის გამოძიების უფლებას. ეს ის არის დაუშვათ რა სტანდარტითაც მოქმედებს დღეს თქვათ მსოფლიო განვითარებული სახელმწიფოები. დიახ, რიგ ქვეყნებში უსაფრთხოების სამსახურებს არ აქვთ ეს ფუნქცია, რიგ ქვეყნებში აქვთ. და იგივე საერთაშორისო, ასე ვთქვათ, იგივე ევროკავშირის რეკომენდაციების თანახმად, სწორედ ასეა განსაზღვრული, თუ უსაფრთხოების სამსახურს ენიჭება საგამოძიებო უფლებამოსილება, მაშინ ეს მისი საგამოძიებო უფლებამოსილების ფარგლები, ანუ რას იძიებს, მკაფიოდ უნდა იყოს განსაზღვრული კანონში. ჩვენ ეს აქ განსაზღვრეთ. მეორე საკითხია, დავა იყო ამ შემთხვევაში საგამოძიებო უწყებრივი ქვემდებარეობა გამოძიების დროს. ეს არის ერთ-ერთი მსხვილი თემა, რასაც ვფიქრობ, რომ ამ ხელისუფლების რეფორმის ნაწილი უნდა იყოს. დღევანდელი მდგომარეობით უწყებრივი, ანუ საგამოძიებო ქვემდებარეობა განისაზრება იუსტიციის მინისტრის ბრძანებით. რაც ვფიქრობთ, რომ არ არის სწორი, იმიტომ ანუ გულისხმობს ეს რას, ესეც ნუ მაგალითად სისხლის სამართლის კოდექსის ამა და ამუხლით გათვალისწინებულ დანაშაულს იძიებს ესა და ეს პირობითად რო ვთქვათ, ხო? აი ამ ტიპის გადაწყვეტილება უნდა ხდებოდეს გადაწყვეტილების მიღება უნდა ხდებოდეს კანონის დონეზე და არა იუსტიციის მინისტრის ბრძანების დონეზე, იმიტომ რომ ისეთი დამოუკიდებელი სამსახურის, როგორიც არის უსაფრთხოების სამსახური, საგამოძიებო ქვემდებარეობას არ უნდა წყვეტდეს მინისტრი. ეს უნდა განსაზღვროს აუცილებლად კანონმა. ეს არის სფერო, რომელიც შემდგომ განვითარებას აუცილებლად საჭიროებს და როდესაც ამ ეტაპებზე მივალთ, მე ვფიქრობ, რომ ეს რეფორმა კიდევ უფრო დაიხვეწება და წინ წავა. არ შეიძლება ვთქვათ, რომ ერთი კანონის მიღებით, ერთი უწყების ასე ვთქვათ გამოყოფით ჩვენ მოვაგვარეთ პრობლემა ქვეყანაში. ნამდვილად არ ვფიქრობ, რომ საქართველოს პარლამენტი ან ხელისუფლება ესეთი უპასუხისგებლოა, რომ ამას ეს ჩათვალოს დასრულებულ პროცესად. არა, ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, პირველი ნაბიჯი. რატომ არის პირველი ნაბიჯი? იმიტომ რომ მართლაც რეალურად ამ კანონის საბჭოურ პრაქტიკაზე ვამბობ თუ არს, მაშინ როდესაც დღეს ჯერ კიდევ 1 აგვისტომდე მოქმედ, ასე ვთქვათ, შინაგან საქმეთა მინისტრს უფლება აქვს ის მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტში დანიშნოს მისი წარმომადგენელი, რომელიც მის ინტერესებს გაატარებს და ასე შემდეგ, რომელიც ფუნქციებიც არსა და არ წერია. ამ პრაქტიკას ვასრულებთ, ამის უფლება არავის არ ექნება. განისაზღვრება უსაფრთხოების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ობიექტების სია, სუბიექტების სია, ეს სია იქნება ღია და ჩვენ გვეცოდინება უსაფრთხოებაზე, ვინ არის პასუხისგებელი ამ დაწესებულებებში, ვის შეიძლება მოვთხოვოთ პასუხი, რასაც დღეს სრულიად ქაოსი არსებობს. ესეც შეიცვალა, თავარია ახლა ეს როგორ იმუშავებს. ველოდები, რომ ახალი უსაფრთხოების სამსახურის უფროსი აუცილებლად გამოაქვეყნებს სიას, რაოდენობას იმ ადამიანების, რამდენი ეგრეთ წოდებული უსაფრთხოები ODR-ი, ანუ უსაფრთხოების ოფიცერი არსებობდა ქვეყანაში და აი ამ კანონის ამოქმედებიდან უბრალოდ რამდენს განათავისუფლებდა სამსახურიდან, იმიტომ რომ ეს პოზიცია აღარ იარსებებს თანამდებობრივად, ეს ადგილი უკვე აღარ იარსებებს კანონის შესაბამისად. ესეც არის, რა თქმა უნდა, წინ გადადგმული ნაბიჯი. ძირითადი კრიტიკა კიდევ, რაზეც ამ კანონთან მიმართებაში ჩვენ ასე ვთქვათ, გვაკრიტიკებდა არასამთავრობო სექტორი, ეს არის სატელეფონო მოსმენები. რა თქმა უნდა, ეს არის მტკივნეული თემა და ამასაც არ უარყოფთ, მაგრამ ეს კანონი არის ახალი მიღებული.
კანონის თანახმად ეხლა სატელეფონო მოსმენა გადაწყვეტილია სამსახურის შესახებ. მაგრამ ეხლა სიახლე რა არის ამ შემთხვევაში? პოლიცია როდესაც უსმენს, პოლიციამ უსაფრთხოების სამსახურს უნდა გადასცეს მოსამართლის ბრძანებად, თვითონ უსაფრთხოების სამსახური ახდენს ტექნიკურ უზრუნველყოფას ამ ფარული სატელეფონო მიყურადების. მნიშვნელოვანი არის ის, რომ იმ ეტაპზე, როდესაც არსებობს საკონსტიტუციო სარჩელი სასამართლოში შეტანილი, ფიქრობ, რომ არაგონივრულია პარლამენტმა კიდევ დამატებით ამაზე მსჯელოს, საკონსტიტუციო სასამართლო ალბათ იტყვის თავის სიტყვას, ეს სისტემა ხელყოფს თუ არა ადამიანის პირადი ცხოვრების უფლებას და თუ ხელყოფს, მაშინ განმარტებების შესაბამისად საქართველოს პარლამენტი შეიტანს ცვლილებებს. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ფარული მიყურადების სისტემასთან დაკავშირებით ახალი განხორციელებული ჰქონდა ცვლილებები და იმ შემთხვევაში, როდესაც პარალელურად საკონსტიტუციო სასამართლო იხილავს ამ საქმეს, ამ ეტაპისთვის ამ საკითხის განხილვა და ხელახლა წამოწევა შესაძლოა ყოფილიყო კარგი, მაგრამ იყო რთული. ამიტომ მოდით დაველოდოთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და ეს საკითხი გადავწყვეტ. იმიტომ რომ მე როგორც პარლამენტის ერთი წევრი ვფიქრობ, რომ ფარული მიყურადების დღეს არსებული სისტემის გაუმჯობესება კვლავ უნდა იდგეს დღის წესრიგში. დიახ, ახლა თქვენ მოშოვებით. აი, შევაჯაროთ ახლა თქვი რომ აი ეს უკეთესად რო იყოს უმჯობესია და რა პოზიტივი. პოზიტივი არის ის, რომ გამოიყო და ერთ უწყების ერთი ადამიანის დაქვემდებარებაში არ არსებობს ყველაფერი. მეორე პოზიტივი არის ის, რომ მეთოდები მუშაობის იცვლება, არი არსებობენ ეგრეთ წოდებული ჩანერგილი, ანუ ODR-ი ადამიანები, რომლებიც ფაქტობრივად განკარგავდნენ ნებისმიერ დაწესებულების საქმიანობას და რეალური უფროსები იყვნენ ამ დაწესებულებებში და ქმნიდნენ პოლიციური სახელმწიფო სისტემისთვის დამახასიათებელ, ასე ვთქვათ, მართვის სისტემას. ეს არ იქნება და ასევე კანონში განისაზღვრა სფეროები, რომლებსაც უსაფრთხოების სამსახური კურირებს. დანარჩენი პრაქტიკა უნდა გვაჩვენოს, თუ იქნება ხარვეზები, რა თქმა უნდა, გამოსწორების თვალსაზრისით პარლამენტმა ამაზე დამატებით უნდა იმუშაოს მომავალში. ესე იგი, შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ერთ-ერთი ყველაზე დახურული და ერთ-ერთი ყველაზე პოლიტიზირებული სისტემა, ამაზე თვითონ წინა ხელისუფლების წარმომადგენლებიც, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებიც საუბრობენ. აი, თქვენ ახსენეთ, რომ ესე იგი მნიშვნელოვანი, რასაც ვთქვათ, საზოგადოება იგრძნობს თავის თავზე, ეს ODR-ების არარსებობა იქნება. კიდევ აი ვთქვათ, რიგითი მოქალაქეების დონეზე, აი როგორ აისახება ეს ვთქვათ, რიგითი ადამიანების ცხოვრებაზე, ვინც მუშაობს სამსახურში, ხელმძღვანელები ამ სამსახურების. აი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე ეს როგორ შეიძლება აისახოს ეს ცვლილება? პოლიტიკურად ნეიტრალური უსაფრთხოების სამსახური ნამდვილად უნდა აისახოს ყოველი ადამიანის ცხოვრებაზე, რომელიც მუშაობს მაგალითად საჯარო სამსახურში. როდესაც იქ არ იქნება, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი არ გააკონტროლებს მის საქმიანობას, რა თქმა უნდა, მის საქმიანობაში თავისუფლების ხარისხი გაცილებით უფრო დიდი იქნება. როდესაც არ იქნება უსაფრთხოების ოფიცერი, რომელიც კარნახობს ვთქვათ ამ დაწესებულების ხელმძღვანელს, როგორ უნდა მოიქცეს უსაფრთხოების ინტერესებიდან და ასე შემდეგ და ძალიან კარგად ვიცით, რომ საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული ეს უსაფრთხოების ინტერესები რა იყო, ზუსტად ეს იყო პოლიტიკური გავლენა და ხელისუფლების მიმართ პოლიტიკურად არალოიალური ადამიანების მიმართ, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციული მოპყრობა ამ სისტემაზე ჩვენ ვთქვით უარი ამ კანონის მიღებით და რა თქმა უნდა ეს ყველა უნდა ეგრძნოს. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს წლის მნიშვნელოვანი მოვლენა იმიტომ არის, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი, ჩვენ ვიღებთ ახლა საჯარო სამსახურის შესახებ კანონს, რომელიც ამ კომპლექსური ცვლილებების ნაწილია. რატომ? იმიტომ რომ საჯარო სამსახურის შესახებ საჯარო სამსახურში სამსახურის რეფორმა არის ჩვენი დამოუკიდებლობის 25-წლიანი დამოუკიდებლობის მთელი ამ პერიოდის უმტკივნეულესი თემა. ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ შეცვალა და ვერ მოახდინა ამის რეფორმა. დღეს წარმოდგენილი ინიციატივის თანახმად კარიერულ წინსვლაზეა გარედან მოსული ადამიანი ასე თავისუფლად არ უნდა ინიშნებოდეს საჯარო სამსახურში, რაც ზუსტად ქვემდგომ ადამიანს აზრო შესაძლებლობას თვითონ დააწინაოდეს კარიერულად. და აი ამ ისე სისტემების ერთობლივმა მუშაობამ რეალურად უნდა აგზნობინოს ამ მოქალაქეებს ის რეფორმა, რისთვისაც მოწოდებული იყო, რისთვისაც მოვიდა ხელისუფლებაში. მაგრამ ჩვენ არ უნდა მოვდუნდეთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ინიციატივაში სწორად წერია ის, რაც გვინდა.
რამ მოხედულობაში, მაგალითად საჯარო სამსახურის შესახებ კანონს ისე რომ მიუბრუნდეთ, სადაც მოსაფრთხოების შესახებ კანონის თანახმად უკვე ოდერი არ იქნება, მაგრამ შესაძლოა არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც ასევე პოლიტიკურად ლოიალურები არიან ხელისუფლების მიმართ ან ოპოზიციის მიმართ, მათ ამ კანონმა უკვე ის შესაძლებლობები უნდა ჩაუკეტოს საჯარო სამსახურის შესახებ კანონმა. ამიტომ იქ არის რაღაც მუხლები, რომელსაც მეორე მოსმენისას ჩვენ ძალიან სერიოზულად უნდა ვიმსჯელოთ, იმისათვის რომ მთლიანობაში კომპლექსურად სისტემა შეიცვალოს და რეალურად ყოველმა მოქალაქემ ეს იგრძნოს საკუთარ, რა თქმა უნდა, ცხოვრებაში. ისე მოსმენის საკითხს რომ დაუბრუნდეთ, ქალბატონო თამარ, ესე იგი, ახლა უსაფრთხოების სამსახურს აქვს ეს, ასე ვთქვათ, გასაღები ხელში, მოსმენის უფლება. და ცვლილება თქვენებობთ, რომ დაველოდოთ ესე იგი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ამ ეტაპზე ესე იგი როგორ არის განსაზღვრული და უშუალოდ აი ეს მოქმედება უსაფრთხოების სამსახურის მიერ, მისი უფლებები და რა არის სასურველი, რა უნდა შეიცვალოს? ტექნიკურად ეს ასეა. მოკლედ, თუ საგამოძიებო ორგანოს სჭირდება ფარული მიყურადება, გადაუდებელი აუცილებლობის შემთხვევაში მას შეუძლია ჩართოს და 24 საათის განმავლობაში მოსამართლემ დადგენილებით უნდა დაამტკიცოს ეს, თუ არა მოსამართლეს ბრძანების თანახმად, როდესაც მოსამართლე გასცემს ბრძანებას პოლიციას, მისცემს ნებართვას ფარული მიყურადებაზე, პოლიცია ამას აცნობებს უსაფრთხოების სამსახურს, ასევე სასამართლო ამას აცნობებს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსტიტუტს და ყველას როდესაც ექნება ეს ინფორმაცია, ირთვება ტელეფონი მოსმენ ფარულ მიყურადებაზე. კანონის თანახმად უსაფრთხოების სამსახურმა მხოლოდ ტექნიკურად უნდა მოახდინოს ეს, ანუ უნდა მოახდინოს ამის ჩაწერა და გადაცემა. საქმე იმაშია, რომ ტექნიკური საშუალებები რეალურ დროში მოსმენის შესაძლებლობასაც იძლევა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ვთქვათ, პირადად მეც ვითხოვდი ფარული მიყურადების სისტემის რეფორმის დროს, ეს იყო, რომ სერვერებთან წვდომა და სერვერის მონიტორინგის და კონტროლის საშუალება ყოფილიყო, რაც დღესაც არ არის კანონით და არ იყო. ამიტომაც არის ჩემთვის, როგორც ერთი ადამიანისთვის და მოქალაქისთვის, მნიშვნელოვანი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ტექნიკურად გაკონტროლდეს, ვიღაც არღვევს თუ არა, ვთქვათ, იმ მოთხოვნებს, რაც კანონში წერია. დღეს ამის შესაძლებლობა ნაკლებად არის. ისევ ახლა რომ დაუბრუნდეთ არასამთავრობო ორგანიზაციების პრეტენზიებს ამ კანონთან და ამ ცვლილებებთან დაკავშირებით, რეფორმასთან დაკავშირებით, ისინი ამბობენ, რომ მაინც ჭარბი ძალაუფლების კონცენტრირება ხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელში და უსაფრთხოების სამსახურის ხელში, რომ დაბალი არის გამჭვირვალობა, ასევე რომ არის გარე კონტროლის სუსტი მექანიზმი და რომ უსაფრთხოების სამსახურს მაინც აქვს სახელმწიფო სამსახურების და კერძო სტრუქტურების კონტროლების მექანიზმი. რამდენად სწორია მათი ეს დასკვნა? რას გულისხმობენ ამაში, არ ვიცი, მე არ ვიცი უსაფრთხოების სამსახურების გამჭვირვალობის ხარისხი რამდენად მაღალი შეიძლება იყოს და შესაძლებელია თუ არა იმ მოთხოვნებს აკმაყოფილებდნენ, იმიტომ რომ უსაფრთხოების სამსახური ეს იმდენად მაღალი, იმდენად დახურული საქმიანობაა, რომ საკუთარ პერსონალურ მონაცემების მოცემაზე უარი თქმის საფუძველიც და საშუალებაც აქვთ კანონით. ამიტომ ჩემთვის ცოტა ბუნდოვანია, როდესაც ლაპარაკობენ გამჭვირვალობაზე, გარე კონტროლზე და ასე შემდეგ. ერთადერთი ნაწილი, სადაც მე ვიზიარებ ამ პოზიციას, ეს არის მხოლოდ ფარული მიყურადების სისტემა. დანარჩენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს არგუმენტები, ვთქვათ, ეს პოზიცია არის სამთავრობო ორგანიზაციების საჭიროებს მეტ დასაბუთებულად. პრეზიდენტმაც განაცხადა, რომ კარგია რეფორმა, რასაკურველია პრინციპში რეფორმა, რომ კარგია და რომ ეს აუცილებელი, ამაზე დიდი ხანია საუბარი მიმდინარეობს, თუმცა მან თქვა, რომ ეს არის პირველი ნაბიჯი და უნდა მოხდეს შემდგომი დახვეწა. მე მგონი ამ შემთხვევაში მეც იგივეს ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ჩვენ ასე ცალსახად გავუსვით ხაზი, რომ ეს არის ერთი ნაბიჯი. ჩვენ თვით რომ პროკურატურის სისტემაც ასევე მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია საპარლამენტო კონტროლის მექანიზმების გაძლიერება. დიახ, საპარლამენტო კონტროლის მეშვეობით უნდა იყოს უფრო გამჭვირვალე უსაფრთხოების სამსახური და ნებისმიერ მოქალაქეს არ უნდა შეეძლოს უსაფრთხოების სამსახურის ისეთი გაკონტროლება, როგორც შეუძლია მაგალითად ჯანდაცვის სამინისტროსი ან განათლების სამინისტროს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მისი სპეციფიკა განსხვავებულია. ყველაზე მნიშვნელოვანია ამ დეპოლიტიზაციის საკითხში არის ის, რომ უსაფრთხოების სამსახურის უფროსი 6 წლით ინიშნება, ის არ არის მიბმული პოლიტიკურ გუნდს, ის არ არის მიბმული პოლიტიკურ ციკლს და ასე შემდეგ. ანუ ეს გაცილებით უფრო ზრდის მისი დამოუკიდებლობის ხარისხს,
რადგან მან იცის, რომ რო დაინიშნება, ვთქვათ, და ეს პარლამენტი ვერ მოახდენს ზეწოლას, იმიტომ რომ ეს პარლამენტი წავა და იშლება 4 წლის მერე, ასევე პრეზიდენტის 5 წლის მერე, მაგრამ ის იქნება ამ სამსახურის უფროსი. შესაბამისად, ამ ნაწილში მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ეს მიღებული კანონი ქმნის რეალურად დამოუკიდებლობის მაღალ ხარისხს. რაც შეეხება პროკურატურის რეფორმას, თქვენ ახსენეთ პროკურატურის რეფორმა. როდის შეიძლება ეს განხორციელდეს და აი პირველი ეტაპის თქვა ცვლილებები, რაც ამ სისტემაში უნდა მოხდეს, რა არის? პირველი მოსმენით პროკურატურის კანონის ცვლილებები პარლამენტმა მიიღოს და საბოლოოდ ეს ცვლილებები განხორციელდება სექტემბერში. აქაც ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს, იმიტომ რომ კანონ პროექტში არის ბევრი დეტალი. Мы фикрим, რომ პარლამენტი ამას გაართმევს თავს. Да, в этом случае эта система იქნება наклеп политизируемой, потому что, ასევე, вот, как ара самтало, потому что структурებს აქვს претензия, რომ ეს სტრუქტურაც არის პოლიტიზირებული და გავლენას ახდენს პროცესებზე. Диах, потому что прокурорის, მთავარი პროკურორის არჩევის წესი ცვლება, მთავარი პროკურორის არჩევის პროცესში აქტიურ მონაწილეობას იღებს საქართველოს პარლამენტი. Да, საპროკურორო საბჭო შეიქმნება, საპროკურორო კონფერენცია შეიქმნება, რომლებიც ამ პროცესში იქნებიან ძალიან ინტენსიურად ჩართული. ერთი სიტყვით, ეს სამსახური თვითონ პროკურატურა და საკანონმდებლო ხელისუფლება იქნებიან პროცესში მეტი მონაწილეობით მოხდება ეს და არა ისე როგორც ხდება დღეს მაგალითად იუსტიციის მინისტრის დასახელებით პრემიერ-მინისტრი ნიშნავს. ჩვენს მიერ შემოტანილ ყველა რეფორმას ახასიათებს ერთი რამ, რომ მაღალი თანამდებობის პირების დანიშნა გაცილებით უფრო მონაწილეობითა, მეტი ადამიანი მონაწილეობს. სახელისუფლების შტოები მონაწილეობენ. ეხლა პირველი მოსმენის დროს საქართველოს პარლამენტში განხორციელდეს გაზიარებული იქნა წინადადებები, რომლის თანახმად საპროკურორო საბჭოში აუცილებლად იქნება სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელი, საპარლამენტო წარმომადგენლები და აღმასრულებელი და თავად პროკურატურის წარმომადგენლები. ანუ აქ უკვე სხვადასხვა სფეროს, სხვადასხვა ხელისუფლების წარმომადგენლები მონაწილეობენ და რა თქმა უნდა, მონაწილეობის გაზრდა ნიშნავს დემოკრატიული ხელობის ხარისხის ზრდას. და პოლიტიკური ნიშნის გამორიცხვას. დიახ, მინიმუმ პოლიტიკური ინტერესების დაბალანსებას. თუ გამორიცხვას არა, მინიმუმ პოლიტიკური ინტერესების დაბალანსებას და იმის მინიმიზაციას, რომ თქვა მართულმა პოლიტიკურმა ძალამ მოიპოვოს უმრავლესობა, ან ძალაუფლება და ასე შემდეგ. ეს რეფორმა ახლა რაც განხორციელდა იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროში და რასაც გეგმავთ და რაც უნდა განხორციელდეს პროკურატურაში, რამდენად შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რომელსაც საერთაშორისო იგივე ევროკავშირის საერთაშორისო თანამეგობრობა უყენებს საქართველოს აი დემოკრატიზაციის აუცილებელ პროცესებში? რა თქმა უნდა, ამ რეფორმების ძირითადი მიზანი სწორედ ის არის, რომ ჩვენი კანონმდებლობა მოიყვანოს შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ჩვენ თვითონა ვართ ევროპული სტანდარტების, ევროპული ღირებულებების მატარებელი ქვეყანა და ყოველი ჩვენი ცვლილება ზუსტად გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვამბობთ უარს იმ მანკიერ პრაქტიკაზე, იმ ცნობიერებაზე, რაც თან დაგყვებოდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საბჭოთა წარსულიდან. მე ძალიან ხშირად ვახსენებ ამას, იმიტომ რომ ეს საბჭოთა ცნობიერება ყოველნაბიჯზე ჩანს ჩვენს ქვეყანაში და აი ამ რეფორმებმა უნდა მოუღოს ამას ბოლო, იმიტომ რომ ჩვენ ვართ რეალურად შინაგანად ღირებულებებით ევროპელები, იმიტომ რომ ეს ღირებულებები ჩვენთვის არის შინაგანი მოთხოვნილება და იმ ჩვენმა 70 წლიანმა პრაქტიკამ რაღაცებზე ხედვა რო შეგვიცვალა და დაგვიმახინჯა, დღეს უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან და ყველა ეს რეფორმა მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეგეთკენ არის მიმართული. ძალიან დიდი მადლობა, ქაბოთ თამარ ინტერვიუსთვის. მადლობა.